საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ძლიერი საქართველოს წარმომადგენლები მოსახლეობას ნაძალადევის რაიონში შეხვდნენ. გაერთიანების ლიდერებმა პოტენციურ ამომრჩევლებს საარჩევნო დაპირებები და პროგრამა გააცნეს. სახელის გატეხვას თავის გატეხვა ჯობიო. ამიტომ მე მინდა გითხრათ, რომ ყველა ის სიტყვა, რომელსაც მე ვიტყვი ჩემ თანაგუნდელებთან ერთად, არის აწონილი და არის ფაქტებზე და კონკრეტულ გამოცდილებაზე დაფუძნებული. ქვეყანა ყოველთვის წინწავა, მაგრამ აი რადიკალური ცვლილება გვჭირდება ჩვენ მოკლე დროში. ამიტომ საიდან უნდა დავიწყოთ? უნდა დავიწყოთ პირველი იქიდან, უნდა დავიწყოთ, რომ საქართველოში შევქმნათ გამქრალი 200,000 სამუშაო ადგილი. ამის პრეზენტაციას ჩვენ მომავალ კვირას გავაკეთებთ, როგორ შევქმნათ ჩვენ 200,000 სამუშაო ადგილს და რა ჭირდება ამას. მაგრამ რო ქვეყანაში ადამიანები დასაქმდნენ და რაც შეიძლება სწრაფად შევამციროთ სოციალურ კმაყოფაზე მყოფი ადამიანები, ვისაც შეუძლია თავისი ხელებით, გონებით შეინახოს თავისი ოჯახი და თავისი ღირსეული ხელფასით. მე მინდა დაგპირდეთ, რომ ძალიან რთულ, მაგრამ შესასრულებელ და შესრულებად ამოცანას ვეჭიდებით. თქვენთან ერთად მე ამას გავაკეთებ, ჩემ თანაგუნდელებთან ერთად ამას აუცილებლად გავაკეთებ. ჩვენი ისტორიული პასუხისგებლობა არის, რომ შემოვატრიალოთ ეს ყველაფერი და ამ ქვეყანაში ხანდაზმულობა, ასაკში შესვლა არნიშნავდეს განაჩენს, არნიშნავდეს აი ესეთ უმწეო მდგომარეობაში დარჩენას და ადამიანებისთვის, პენსიონერებისათვის, ღვაწლმოსილი ხალხისთვის ღირსების შემლახავ მდგომარეობაში აღმოჩენას. ამისთვის გვინდა ჩვენ ზუსტად რომ გადავტეხოთ ეს მოცემულობა, დავიკავოთ ჩვენი კუთვნილი ადგილი ევროკავშირში, სადაც მათ შორის ეს ადამიანები მიიღებენ ევროპულ პენსიას და სწორედ ჩვენი გუნდი არის ის ხალხი, ვისაც აქვს ცოდნა, ვისაც აქვს გამოცდილება და ვისაც აქვს კონკრეტული გეგმა იმისა, თუ როგორ გავხადოთ ჩვენ პენსია სულ მცირე 1000 ლარი ამ ქვეყანაში.